ქუთაისის ბაზრებში ხორცის მოვაჭრეები გაფიცვას განაგრძობენ. ამჯერად ისინი ქუთაისის მერის შენობასთან შეიკრიბნენ და აქცია გამართეს. მათი მოთხოვნა უცვლელია. ისინი პირუტყვის ასაკლავების გახსნას აპროტესტებენ. მოვაჭრეების განმარტებით ახალი წესი პროდუქციაზე ფასის დას გამოიწვევს, რადგან ცოცხალი პირუტყვის რეგიონებიდან ტრანსპორტირება დამატებით ხარჯებთან დაკავშირებული გაფიცვულ ხორცის მოვაჭრეებს ქუთაისის ვიცე-მერი შეხვდა და მათ მოთხოვნებს გაეცნო. ამინდა ზოწენძის განმარტებით აღნიშნული პრობლემით სოფლის მეურნეობის სამინისტრო და სურსათის უნებლობის სამსახური უნდა დაინტერესდეს და მაქსიმალურად უნდა იყოს გათვალისწინებული მოვაჭრეთა მოთხოვნები. 40 კაცი შტატებში რომ იქ დაბაინებოს იმან თვითონ მეიმარა და ბატონებში მეპირადად შევდით გელახუნდაზე გელახ ხე საქონელს ვერ ჩაუყვან ბოიში და მე რა ჩვენ ვერ წევიღებთ ასე ავახს ზდის ფასებს ფასები იძა რეალურად და ჩვენი მომხმარებელი ვერ შეძლებს მაგის ყიდვა და ჩვენ გავყიდავ რომ დაგჩება საქონელი მე ჩვენ ფული საიდან მოუტანოთ მე პატრონი ათლარიან ხორცს ვერ ყიდულობს ხალხი ქალაქში ახლა 9 ათლარიან ხორცს ვერ ყიდულობს და სვანეთში რო წახვალ სვანეთიდან ჩამეიყვან საქონელს აქ როგორ უნდა გაყიდო ტრანსპორტირება რამდენი იქანი 150 ათლარი გზაში უნდა ლარიაკანე უნდა ბოიში და ახლა გლეხმა რაფერ უნდა იყიდოს საქანი ხორცის ყიდვა ხორცი რაფაში უნდა იყიდოს ჩვენ მოთხოვნა რა არის როგორც ვიყავით ესე გამოშავოთ როგორც მუშაობთ ისე უნდა შეწყდეს ცენტრალიზებულად საქონლის დაყოლის აუცილებელი მოთხოვნა და ამ ადამიანებს მიეცეთ უფლება გააგრძელონ ისევე მუშაობა როგორც მუშაობდნენ რა თქმა უნდა უნდა იყოს შემოწმებული ხორცი და არც ერთი ჩვენთაგანი არ გავს უპასუხისგებელ ადამიანს რომ უხარისხო პროდუქტი გამოიტანოს ბაზარზე და იმის გამო რომ ახლა მაინდამაინც რაღაცა ცენტრალიზებულად და რაღაცა ორგანიზებული ფორმა მიცეთ ამის გამო გააძვიროს ადამიანებმა საკუთარი პროდუქტი და შემოსავლები შეუმცირდეთ მე მგონი არ არის ფათ კარგი საქციელი სოფლის მეურნეობის სამინისტრო არის ჩვენი მთავარი ადრესატი ამ შემთხვევაში და სურსათის უნებლობის სამსახური